მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, აი ეს ტარო. იცით თქვენ ეს ტარო უკვე. წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც ინფორმაციას იძლევა შეყვარებულებისთვის. მათ ურთიერთობაზე. თუ როგორ იქნებიან, რანაირად იქნებიან, იქნებიან თუ არა საერთოდ ერთად, ერთ ოჯახად და ასე შემდეგ. არსებობს თუ არა მესამე პიროვნება და ასე შემდეგ. მოკლედ, ტარო გაიშლება საჯაროდ, ეხლა თქვენთვის, ყველასთვის, ასეთ თემაზე. ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, რა კაცია, რა პიროვნება, უნდა ნერვიულობდეთ თუ არა მას, უნდა ეჭვიანობდეთ თუ არა და ასე შემდეგ. რამდენად ერთგულია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. პირველი შეკითხვა. როცა გაიცანეთ ეს პიროვნება, რითი მოხიბლათ? ხო, აი რითი მოხიბლათ, ჩავამატებ აქ. რითი მოხიბლათ? იქნებ თავი მოგაჩვენათ. ისეთად როგორიც არისო, ხო? ხო ხდება ასეც. როცა გაიცანეთ, რითი მოხიბლათ? მეორე შეკითხვა. ურთიერთობაში როგორია? ადრე როგორი იყო და ეხლა როგორია? ესე იგი პირველი ეს. მეორე. მესამე. მისი ფიქრები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მეოთხე, სხვა თუ არის ვინმე თქვენ შორის, ანუ სამკუთხედზე ვეკითხები ახლა, ვინმე სხვა თუ არის, ვინც არიცით და უშოთ, ვისი არსებობაც არიცით. მეოთხე, არა, მეხუთე, ვისზე გააკეთებს არჩევანს სამკუთხედის შემთხვევაში, ოჰო. და მეექვსე, საბოლოოდ თქვენი ურთიერთობა. საბოლოოდ თქვენი ურთიერთობა. აი ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. და დავიწყოთ. დავიწყოთ. პირველი. როცა გაიცანით, რითი მოხიბლათ? როცა გაიცანით, რითი მოხიბლათ? ძალიან უცნაურია, თავიდანვე ეს ურთიერთობა ჩანს რაღაც ისეთი რთული იყო თქვენი, ძალიან საინტერესო იყო თქვენი შეხვედრა. ეს ადამიანი ჩანს როგორც თითქოს ცხოვრებიდან გრეული, რაღაც ერთი პირი ცოლშვილი მოშორებული და იტყვიან უკვე ალკოჰოლიკი, შეიძლება წამალიც, შეიძლება მოსაწევიც და აი ასეთი პიროვნება გაიცანით თქვენ. ძალიან შეგიყვარდათ. ფაქტიურად, აი არ ვიცი, ძალიან შეგიყვარდათ, იმიტომ რომ მიუხედავად ამდენი რამეებისა, რომ ეს პიროვნება უკვე მარტო იყო დარჩენილი, როცა თქვენ გაგიცნოთ, მარტო იყო დარჩენილი, გაუბედურებული, ხელმოცარული პირად ცხოვრებაში, შვილები, ცოლი, მიტოვებული ოჯახი, მარტო არავინ ირგვლივ და თქვენ აღმოჩნდით მის გვერდით. და შეგიყვარდათ, აი ძალიან. ენერგო, როგორც ენერგო ვამპირი ისე ჩანს ეს პიროვნება, რატომ იცით? მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი უიღლო კი არა და ნუ უნიჭო რეჟისორია თავისი ცხოვრების. მან ვერ აიწყო თავისი ცხოვრება, არის მარტო და საჭიროებს რაღაც ენერგიას, გესმით? და ვინ აღმოჩნდა ენერგო დონორად? რა თქმა უნდა, თქვენ. თქვენგან იღებს ეს ადამიანი ენერგიას, თქვენი ენერგიით იკვებება, უნდა თუ არ უნდა, ეს ძალიან ისე ბუნებრივად ხდება. თქვენი ნებასურვილით აძლევთ მას ამ თქვენს ენერგიას, თქვენ კვებავთ თქვენი სიყვარულით, თქვენი ზრუნვით, თქვენი მოფერებით და ყველაფრით. ემოციური გარღვევა ჩანს, კი ბატონო, იგივე თემის გაგრძელება, რაც გითხარით, რომ ენერგეტიკული ეს ხდება, გაცვლა-გამოცვლა ძალიან ისეთი ძლიერი. შემდეგ მეორე, ურთიერთობაში როგორია? ან როგორი იყო ადრე და როგორია ეხლა ურთიერთობაში? როგორი იყო ადრე?
Ну, ძალიან მოსიყვარულია, რაც მართალია, მართალია. თავიდან დაიწყო ძალიან ასე, დიდი სიყვარულით, მოწონებით, მაგრამ დაიწყო თუ არა ეს ურთიერთობა, პირველი დღიდანვე გაჩნდა კითხვები თქვენს თავში. ამ კითხვებთან ერთად დაიბადა დიდი სიყვარულიც. ეს იგი სიყვარული და კითხვები რაღაც აერთდროულად იცით, მაგრამ გრძნობებს ვეღარ ერევით თქვენ. იმიტომ რომ სიყვარული ძალავს, სიყვარულმა გაიმარჯვა, სიყვარულმა მოიცვა მთელი თქვენი არსება. მესამე, მისი ფიქრები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აა, უგაცრავად, ეხლა როგორია? ეხლა, ესე იგი, ეს პიროვნება როგორი იყო ადრე და როგორია ეხლა, ვნახოთ. ეს პიროვნება როგორი იყო ადრე და როგორია ეხლა? როგორია ეხლა? არ ვიცი, ეხლა ნახეთ როგორი კარტი ამოვიდა. ეს თქვენთან დაკავშირებით, თუ ეს ძველი მეუღლე ამოვიდა. არა, არა მგონია, ძველი მეუღლე, პირველი მეუღლე რომ ამოსულიყო, ანუ წინა ოჯახი რომ ამოსულიყო, მაშინ სხვა კარტი უნდა ყოფილიყო. აქ ამ შემთხვევაში ჩანს ეს პიროვნება იასე, მას უნდა თქვენთან დაოჯახება. მეორე ოჯახის შექმნა სურს. ათიანის თასები ამოვიდა. ფაქტიურად თქვენ ხართ როგორც ცოლქმარი. უკვე ერთადერთი დაგრჩათ ჯვრისწერა და ხელის მოწერა. სხვა დანარჩენი როგორც ცოლქმარი ისე ხართ. თუმცა კიდევ გეუბნებით გრძელდება ისევ ის ენერგო ვამპირიზმი მისი მხრიდან. ეს პიროვნება ისევ ისე არის ალკოჰოლზე, თუმცა შეამცირა. შეამცირა, შეიძლება მოსაწევით შეამცირა, ან საერთოდ მოიშალა. მაგრამ ალკოჰოლს ბოლომდე ვერ სილდება. ცდილობს რაღაც ახლებური ცხოვრება დაიწყოს. პირველი, მეორე, მესამე. მისი ფიქრები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ფიქრობს. სხვათაშორის ძალიან კარგი ბუნების ადამიანია. და თუ დაუშვათ იქ ალკოჰოლი უყვარს, ან მოსაწევი უყვარს, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი არის უარყოფითი. არა. არ არის უარყოფითი, არის ძალიან ნიჭიერი, ძალიან ჭკვიანი, ძალიან გონიერი. უბრალოდ ნებისყოფა აქვს, ცოტა ზედმეტად სუსტი. აი ეს არის ნაკლი. სხვა ნაკლი ამ პიროვნებას არ აქვს. მეოთხე, სხვა თუ არის ვინმე თქვენ შორის, ნახოთ. სხვა თუ არის ვინმე თქვენ შორის. თქვენ შორის სხვა არავინ არ არის. არა, თქვენ შორის სხვა არავინ არ არის. აქ ჩანხართ თქვენ ცხრიანის ხმლებში და იცით როგორ სიტუაციაში ხართ. რომ აი ის რა შეკითხვებიც გაქვთ ხო? თქვენ რა კითხვებიც გაქვთ, რომ ავიდან თუ არა პიროვნებას ბოლომდე. აი გინდათ რომ თითქოს სამყაროს კითხოთ, აი ეს ბოლომდე გაერკვეთ გინდათ, აი ამ ყველაფერში რომ თქვენ რომ დაუშვათ სერიოზულად იყოთ ამ პიროვნებასთან, ხელი მოაწეროთ, ჯვარი დაიწეროთ, ერთ ოჯახად იყოთ, უკვე კანონიერი ცოლქმარი. ბოლომდე თუ აიტანთ ამ პიროვნებას, აი რაღაც აი ეს შეკითხვები გაქვთ საკუთარ თავთან და სამყაროსთან. რაღაცა არის ისეთი, რაც თქვენთვის არის მძიმე. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად საერთოდ ეს ადამიანი არის ტვირთი თქვენთვის. მე ესე მგონია. ტვირთია, თავისებური ტვირთი. აბა ვნახოთ კიდევ, ესე პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. ვისზე გააკეთებს არჩევანს სამკუთხედის შემთხვევაში? აი დაუშვათ, აქ არავინ არ არის სხვა, მაგრამ ძველ ოჯახზე, ძველი ოჯახი ხო აქვს? აი ეს მეხუთე, ვისზე გააკეთებს არჩევანს? თქვენთან დარჩება თუ ძველ ოჯახს დაუბრუნდება? აქ ჩანს ესეთი რაღაცა, თითქოს თავის მეგობარს ესაუბრება და რჩევას ეკითხება. როგორ მოვიქცეთ, ძმაო? დაუბრუნდე ისევ ძველ ოჯახში, იმიტომ რომ ჩემს ცოლს ვუყვარვარ. თუ დავრჩე ხლა აი ამ გოგოსთან, რომელსაც ასევე ძალიან ვუყვარვარ. და ესე იგი, არჩევანი უნდა გააკეთოს ამ მამაკაცმა. თავისთავად უნდა კითხოს, თავის მეგობარს კი არა. რომელი უფრო უყვარს, რომელთან უფრო მიუწევს გული, თქვენთან თუ ყოფილ მეუღლესთან? აი ეს უნდა გააკეთოს მან.
მოდით ნახოთ, აბა რა არჩევანს გააკეთებს. აი ნახეთ, არჩევანის წინაშე დგას ეს ადამიანი. ტაროში ეს არის ხმლების ორიანი. არჩევანის გაკეთება. Რომ გადადგავს ნაბიჯს, გაურკვევლობაშია, არ გადადგავს, აკაც გაურკვევლობაშია. აი ეს აინტერესებს. ნაბიჯის გადადგმა თუ გადაუდგნელობა, რას მოუტანს მას? შვიდიანის მონეტები მოცდის რეჟიმშია. არჩქარობს. არჩქარობს არც თქვენთან ხელის მოწერას, არც ოჯახში დაბრუნებას, მოკლედ აი არის ასე. არის ასე და თქვენ ეს არ გაწყობთ. არ გაწყობთ თქვენ ეს დროის გაწელვა, იმიტომ რომ თქვენ გინდათ დროულად თუ გინდათ ერთად ყოფნათ, შეგიძლიათ დაუსვათ შეკითხვა, თუ გინდათ ჩემთან ყოფნა, იყავით ჩემთან. და რაღაც უნდა ამას ამდენი ფიქრი, კაცო. მეექვსე. საბოლოოდ თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავთ საბოლოოდ თქვენს ურთიერთობას? ახალი ამბავი მოდის, თითქოს ახალი ამბავი მოდის ვიღაცის საშუალებით, რაღაცის საშუალებით. თქვენ ამ ამბავს იგებთ უახლოეს პერიოდში. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა, რა ურთიერთობაშიც ახლა თქვენ იმყოფებით აი ამ პიროვნებასთან, მაინც და მაინც დიდი სიმყარით ვერ გამოირჩევა. იმიტომ რომ თვითონ პიროვნება არა სტაბილური, გესმით? თვითონ პიროვნება, თორე თქვენ მზად ხართ. სიტუაციაც არის ისეთი, რომ აი არაფერი არ გიშლით ხელს, მაგრამ თვითონ პიროვნება, რომელიც ვერ წყვეტს, რა გააკეთოს, რა ისევ და ისევ უნებისყოფობა, ისევ და ისევ გაუბედაობა, იცით? თქვენ უნდა ეცადოთ რაღაცას, თქვენ ისევ თქვენ უნდა ეცადოთ. ტარო თქვენ გავფრთხილებთ ამ ინფორმაციებით, მაგრამ ეს იმას არ ეს არ არის საბოლოო ვერდიქტი და უშოთ, რომ აი ესე გამოსცა და ასე იქნება. გეუბნებათ, რომ პიროვნება თავს იკავებს, ხო? აი ამ შემთხვევაში უნდა იაქტიუროთ თქვენ. მეტი მოფერება, მეტი ალერსი, მეტი ყურადღება, მეტი მზრუნველობა, ისე რომ ამ პიროვნებას აღარ გაუჩნდეს საფიქრალი, რომ მე რო ამასთან არ ვიყო, იქნებ იმან უფრო მეტად მომიაროს, იმიტომ რომ მამაკაცისთვის მაინც იცით როგორ რა სენსიტიური საკითხია ეს, ძალიან და ძალიან მგრძნობიარე, რომ ვინც მოეფერება, მისკენ მიდის. პატარა ბავშვივით არის მამაკაცი, იმას მოეფერე და მორჩა, თქვენია. ეს არის აქსიომა. თუ რა თქმა უნდა საყვარელი ქალი ხართ, უყვარ ხართ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მითუმეტეს კიდე უფრო მეტი ალბათობა ამისი, ხო? რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს. აბა ვნახოთ ერთი, თქვენ და ეს პიროვნება. თქვენ ჩანხართ აქ როგორც მოსიყვარული ადამიანი, ძალიან მოსიყვარული, თქვენ გიყვართ ეს ადამიანი, ძალიან. აქ ჩანს როგორც ჩვეულებრივად დასაოჯახებელი ქალი, რომელიც დგას აი ამ პიროვნების გვერდით. აი ამ პიროვნების გვერდით, რომელიც ზის. პასიურ მდგომარეობაშია, ელოდება რაღაც სიტუაციების შეცვლას. რომ როდის უჩვენებს სიტუაცია, რომ აი გადადგას ესა თუ ის ნაბიჯი. გესმით? სიტუაციას ელოდება, სიტუაციას. ნახოთ, როგორ ჩანხართ თქვენ საბოლოოდ ერთად. ისეთი პასუხი მინდა, რომ გამიადვილდეს წაკითხვა. ცხრიანის მონეტები დიდი კეთილდღეობა ჩანს, დიდი კმაყოფილება ჩანს და აქ მიყურებს მე აი ეს კარტეთ, შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები, ეს არის თქვენი ერთად ყოფნა. ძალიან სასიამოვნო ურთიერთობა, შეხვედრა და აგრეთვე მოულოდნელი წინადადება მისგან, გესმით? მოულოდნელი, რასაც თქვენ არ ელოდებით მისგან და იმედია, რომ ეს წინადადება იქნება მისგან, რომ გამომყევით ცოლად. აი ეს იქნება მისგან, აი ეს წინადადება. დიახ, ეს იქნება. აი ასე შემოკარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და იცით რა, რომ აი ეს მინუსები, რაც აქვს ამ პიროვნებას, ხო, ნელ-ნელა, ნელ-ნელა აი ოჯახის შექმნასთან ერთად განეიტრალებულიყოს.
და განთავისუფლებული ყოს, აი სასმელის მიმართ დამოკიდებულება თუ მოსაწევის მიმართ დამოკიდებულება. აი ეს ყველაფერი რომ გამოისწოროს, აი ეს ერთგვარი ნაკლია ეს ადამიანისთვის, ხო, დამეთანხმებით, ეს არის ნაკლი, შემაწუხებელი ნაკლი, თავის თავს აზარალებს და სხვასაც აწუხებს. ასე რომ ეს პიროვნება მე ვფიქრობ რომ ზათ არის, თუ გადაწყვეტს, ესე იგი ნახეთ, თუ თქვენ იმდენს იზავთ რომ ეს პიროვნება ნაბიჯს გადადგავს თქვენკენ, მაშინ იმასაც შეძლებთ რომ ეს პიროვნება თქვენ შკუაზე წამოიყვანოთ, ხო გესმით? და არსებობს ამისი ალბათობა, არსებობს რომ ეს პიროვნება თქვენ შკუაზე წამოიყვანოთ. აქ ოჯახი შექმნა ჩანს, აქ კი თქვენი ერთად ყოფნა და ну რაღაცა ისეთი წინადადებით მოდის ეს ადამიანი თქვენთან. ჩემი აზრით, ეს პიროვნება საბოლოოდ გადაწყვეტს, რომ თქვენ ხელი გთხოვთ. აი ესეთი პასუხი ჩანს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ან ვინც ეხლა იწერს, ან ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. დიდი მადლობა ყველას. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, ჩავუსხდეთ ტაროს და ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ, თქვენ შეეკითხეთ, მე შევეკითხები. და სუყოფილად რომ გავიგოთ აი იმ საკითხზე, რასაც გინდათ რომ ინფორმაციები გაიგოთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.